Andrei Shevchenko ფეხბურთიდან პოლიტიკაში მიდის. Გადაწყვეტილებით შოკირებულები იქნებით, რადგან ჩემი მომავალი ფეხბურთთან დაკავშირებული აღარ იქნება. Ასე გააცნო სპორტსმენმა ჟურნალისტებს მომავალი გეგმა. Ბრიფინგზე შევჩენკოს არ დაუკონკრეტებია, რომელ პარტიაში აპირებს გაწევრიანებას. Მედიასთან შეხვედრის დროს ერთ-ერთმა ჟურნალისტმა ცნობილ უკრაინელ ფეხბურთელს კახიკავაძეზე კითხა და ის პრობლემები შეახსენა, რომლებიც ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს პოლიტიკაში ჩართვის შემდეგ შეუქმნეს. Იმედი მაქვს, რომ მსგავსი რამ არ მელის, ასეთი იყო შევჩენკოს პასუხი. Უკრაინელი სპორტსმენი ხვალ კიდევ ერთ პრეს კონფერენციას გამართავს და ჟურნალისტებთან საკუთარ პოლიტიკურ გეგმებს დააზუსტებს. ჩემი გადაწყვეტილებით ალბათ შოკირებულები იქნებით. ჩემი მომავალი აღარ იქნება ფეხბურთთან დაკავშირებული. ხვალ ამის შესახებ მოგაწვდით ინფორმაციას. პირდაპირ მოგახსენებთ, რომ ეს პოლიტიკასთან იქნება დაკავშირებული. ამიტომ თქვენი მხარდაჭერის იმედიც მაქვს. კახიკავაძეს პოლიტიკაში წასვლისთვის ანგარიშები დაუყადაღეს. Имец ვიქონიებ, რომ ჩემს შემთხვევაში ასეთი რამ არ მოხდება.